ზოგჯერ ოქროთ ფასობს კაცვიც. მიდიოდა ერთი კაცი, წინ გაეგდო თეთრი ვაცი. ვაცი მყავსო ორა ვაცი, ხარკამეჯზეც კი არ გავცვლი. მიდიოდა გზაზე კაცი, ხედავს, ერთქალს მოაქვს ვარცლი. თან გიგინებს, ვარცლი მაქვსო, ოდა საღზეც კი არ გავცვლი. კაცი ვაცით, ქალი ვარცლით, დაემგზავრათ ბერი კაცი. ხელთეკავა სავარცხელი, გართულიყო წვერის ვარცხნით. ოქრო სავარცხელი მაქვსო, მეფის კვერთხზეც კი არ გავცვლი. კაცი ვაცით, ქალი ვარცლით და სავარცხლით ბერი კაცი. შეუერთდა ჩიამ გზავრი, ტანც სამოსი ეცვა კაცვის. სანამ ზღარბი ხმას დაძრავდა, აყაყანდა ერთხმად ყველა. ეს ვინ არის? რაცვია? აი მართლაც საფრთხობელა. უცებ მგზავრებს, კაცხზე მკაცლი, წამოადგათ თავს დევკაცი. დაიქუხა, ჰეი ხალხნო, ვიდრე ცემით ღდინს გაგაცლით, აქ მომართვით ვაციც, ვარცლიც, სავარცხელიც და ეგ კაცვიც. ტირის კაცი, აი ეს ვაცი, კვნესის ქალი, აა ვარცლიც. ოღონ თავი დამანები, აკანკალდა ბერი კაცი, სავარცხელსაც გიფეშქაშებ და თმაწვერსაც მე დაგვარცხნი. მხოლოდ ზღარბი არ შეშინდა. აიჯაგრა ზურგზე კაცვი, შეუგორდა ფეხებში და სულ დაჩხვრიტა ის დევკაცი. ააბღავლა, ააყვირა, ვაი, უი, ვინ ხარ, ვინა? ცრემლის ღვით და ასკინკილით ცხამთა გადაარბენინა. კაცი ვაცით, ქალი ვარცლით და სავარცხლით ბერი კაცი, გზაზე უხმოდი ჩქარიან, დაზდებიათ ფერი ნაცრის. ვინ ტრაბახობს ახლა ვაცით, ან ვარცლით და ან სავარცხლით? როცა ზოგჯერ ოქროთ ფასობს, სულ უბრალო ზღარბის კაცვიც.